Нью-Йоркის генералурма прокурорма Эрик Шнайдерманма Харви და Боб Вайнштайნების ასევე მათი კინოკომპანიის წინააღმდეგ სამოქალაქო სარჩელი შეიტანა. Прокурорის მტკიცებით კომპანია თავის თანამშრომლებს გენდერული ნიშნით შევიწროებისგან არიცავდა, რაც Нью-Йоркის კანონებით დანაშაულია. Прокурорის ბიურო ამ საქმეზე გამოძიებას 4 თვის განმავლობაში აწარმოებდა. Прокурорма Сарчели Вайнштайნების კომპანიის გაყიდვამდე რამდენიმე დღით ადრე შეიტანა კომპანიის ღირებულება 9.5 მილიარდი დოლარია. Прокурорის მიერ მომზადებულ დოკუმენტში დეტალურად არის აღწერილი, თუ როგორ მართავდნენ ბიზნეს Вайнштайნები. Მაგალითად, კომპანიაში არსებობდა Харви Вайнштайნის მიდრეკილებების სია, რომელსაც კომპანიაში Вайнштайნის ბიბლიას ეძახდნენ. Холливудის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი და გავლენიანი პროდიუსერი Харви Вайнштайნი არაერთმა მსახიობმა სექსუალურ ძალადობაში დაადანაშაულა.